ჯერჯერობით მეგობრებო, ალბათ ხმა ისმის ძალიან კარგი. მაშინ დღეს ჩვენ გამართავთ პირდაპირ მატჩის ტრანსლაციას. ჯეოლ იუნაიტედი, 220 ჩემი გუნდი არის ჯეოლ იუნაიტედი. და იმედია ეს თამაში ჩვენთვის საბედნიერო აღმოჩნდება და მოვიგებთ. კონკურენტი ძლიერი, მაგრამ ჩარჩენილია მეექვსე დონეზე. ამიტომ ჩვენ ვეცადოთ, რომ ეს თამაში მოვიგოთ. ახლა კი მალე დაიწყება ჩვენი თამაში. ძალიან კარგი გუნდი მყავს, მორალურად ძლიერია. ეს გუნდი კიდე მეათე ადგილზეა. დაიწყო თამაში. მიმართოთ რა გუნდის მოთადასხმელი ფულს პარავს, თანდასხმული ჯარიმას, მაგრამ არბიტრი გაგრძელებისაკენ მოუწოდებს. საფრთხე ტერიტორიიდან ანუ ფულს არტყევს. იმედია ამ თამაში ბევრი გოლი გავა, რა თქმა უნდა. ჩვენს თამაში, ანუ ჩვენ უფრო მეტ გოლს გავიტანთ. ინიესტა კარგი მცდელობა იყო, მაგრამ დაცვა ძალიან კარგად თამაშობს. სტატისტიკა დიდია, 71-ზე, და მგონია ეს თამაში ნორმალურად სახლშია. ჩვენ მეორე მატჩაც გავახმოვანებთ ასევე და დაიდება YouTube-ზე. იოზილმა კარგი პასი გააკეთა, მაგრამ ისევე ბუინო თამაშობს ძალიან კარგად. მე-14 წუთია მატჩის, იმედია მოვლენები განვითარდება სწრაფად. 16, მე-17, 18. იმედია ტოპ 11-ის მოთამაშეები დაგვიმატებთ და subscribe მისცემენ ჩემ YouTube channel-ს, რადგან მე ძალიან უწევს ეს თამაში. და ძალიან ბევრი კოლეგა მყავს, ვინც ამ თამაშს თამაშობს. უმეტესად ძმაკაცები. 24 წუთი ალვეს კითხავს სიტუაციას და ალვეს შესანიშნავი თამაში და ამ სიტუაციას მოხდავს. ძალიან შესანიშნავი ცველია. აი ისიც. დანი ალვეში, თაირონ ცველი. ბურთის ფლობა ძალიან კარგია, მაგრამ ყვითელი სერევას. იმედია მესი გოლს გაგვიტანს ბიჭი. რა ცილება იყო მესი. ეს ინტერნეტის პრობლემებია მოკლედ. თორესმა კარგად მოხსნა ეს ბურთი. სულია მაინც. 33 წუთი 0-0-ია. უნდა მოვიგოთ ეს თამაში 2-0 მინიმუმ, რომ შემდეგ ეტაპზე გავიდეთ. აი ძალიან კარგი შანსი იყო, მაგრამ ძალიან ცუდ განვითარდა. ჰუმელსმა კი მოიგერია შემდეგი შეტევა. შესანიშნავი ცველი ჰუმელსი. გუნდის კაპიტანი. ინიესტა ბურთს აწოდებს, მაგრამ საიზარი იფუნებს და მეორე ნახევარზე აწოდებს. 40 წუთი. მოიგო ბურთი. კარის მოძრაობს ერთ-ერთზე არ მეკარესგან დაარტყავს ალბათ. მაგრამ პიკე ძალიან კარგად თამაშობს. პიკე წითელი ბარათი. შტეგენმა ძალიან კარგად გადაარჩინა. კუთხურია. კუთხური ახორციელებს შტეგენი ერევა ნახტომით. პირველი ტაიმის რა გინდა? რატო? რა გინდა ჩემთან? მატჩი გრძელდება. წველი გამიცევეს ბიჭებო. ძალიან ცუდია ცველი რომ გამიცევეს. არ მეგონა თუ წითელს ვიცემთ, მაგრამ რა ვქნათ ახლა? შემსრულიც არ გვყავს თითქმის. ეს ვითამაშ შენ სასარგებლოდ. რონალდო მეორეს უდრის, მაგრამ დაცვა თამაშობს ძალიან კარგად. კონტრშეტევას ანვითარებს სუარეზი, სუარეზი იხებს ხაზზე, სუარეზ აგდებს წინ. წინაპარს ბურთს გატანის შესია, ბურთიას და კარებს. კარგი შანსი იყო. მესი მაინც სუარეზი კონტრშეტევა. სევერას მიაქვს ბურთი წინ, საინტერესოა. შეიძლება ფერდი მაძლევდა ფოროს, მაგრამ გოლკიპერთან იყო ვერც სერვას შტეგენ მოხდენილი სეივი. შესანიშნავი მეკარე. ჯერჯერობით 18 წლის. და მარბიტრი თამაშგაზრებისკენ მესი შეტევაში დაანგრიეს თავს, მაგრამ კუთხოს აწოდებენ ახლა. იოსი ზუსტი მესი დაცვაზე მახლა გოლი 1-0. შესანიშნავი თამაში დასასრული. მესამე წუთია. ძალიან კარგი გოლი გავიდა. ისინი დაარტყა თავით. კონჩეტევას ანვითარებს იუნაიტედი. ალვეში მიდის წინ, ალვეს სახიფათო მდგომარეობიდან შეიძლება თვითონ დაასრულოს, მაგრამ ბუენო ძალიან ახლოს იყო და შეაჩერა თავდასხმა. კიდევ ერთ გოლს თუ გავიტანთ, უფრო დამაჯერებლები ვიქნებით შემდეგი თამაშისთვის. სუარეს თავის განგრევას პოულობს, მაგრამ მესი იმეროს ცუდმოწყობილს უტყავს და შესანიშნავი გადარჩენა. ფენერდერიჩი. გოლკიპერი დაეფლა ბურთს, იოსილის ბურთი აიღო. და ხელი შეუშალა. 71 წუთი. 13-12, 73. სუარეს აჩვენებს შესანიშნავ თამაშს. მოწინააღმდეგე უყურებს, მაგრამ ასაჩივრებენ ამის გამო. ფრთხილად თამაშობს და ბურთს ტერიტორიაში. მესი უტყავს კარის მიმართულებით, მოხდენილი სეივი ისევე. ჰეიდენ რიჩის შესანიშნავი გოლკიპერია. ძალიან რთულია ასეთი ძლიერი გუნდის თამაში, როცა ჩარჩენილი არის. მაგრამ იმედია მოვიგებთ. სუარეს პასი აკეთებს, მაგრამ ალვეის დრო აქვს და სივრცე და უტყავს. თავგაწირების მსვლელობა მეკარის. სუარესი გვერდს ნიშნავს, მაგრამ პენალტს ელოდება, მაგრამ საჯი თამაშგაგრძელებისგან მოუწოდებს. მე-95 წუთი, 10 წუთია დარჩენილი. მე შესანიშნავი დრიბლინგი, შესანიშნავი ბუენო. ეს ბუენო ძალიან შესანიშნავად თამაშობს ამ მატჩში, მინდა გამოვარჩიო. თავის გუნდი და ყველაზე მეტად ის აქტიურობს და მეკარე. ღეთ კარში დარტყმა 7-6-ია. ინიესტამ 20 მეტრიდან გოლი გაიტანა. მეკარე ვერც კი გაინძრა. ყოჩაღ ინიესტას ჩვენ პლეიმეიკერს. 2-0. ძალიან გამახარა ამ გოლმა. უფრო დიდი მიზნები დამისახა შემდეგ ადგილზე გადასასვლელად. თანაგუნდის გადასვლა. გუნდეს კაბიტულად შეხავს და ბურთს და ბლოკას ხეხებს. და გუნდიდან თავისი მოედნე გადააქვს ბურთი. პიკეს 52 წუთზე წითელი. ძალიან ცუდია. თამაში დამთავრდა. გავიმარჯვეთ, გემში თამაში შემდეგ.